ალბომებით მინდა ჩემთვის ძალიან ტკივნეულ და საჭირო თემაზე მოგიყვეთ ქალბატონო კეთი. ძალიან ადრეულ ასაკში მივხვდი, რომ არ ვიყავი ისეთი გოგონა, როგორებიც ჩემი მეგობრები, ჩემი კლასელები, შემდეგ უკვე ჩემი კურსელები. გრძნობდი, რომ არასდროს მაინტერესებდა კომპლიმენტი ყველაზე სიმპათიური ბიჭისგანაც კი ვერღებულობდი ამ კომპლიმენტს სწორედ, და ვფიქრობდი, რომ რაღაცნაირად თანაბრები ვიყავით მე და ის ბიჭები, მაგრამ გოგონებში ვეძებდი დასაყრდენს, ასე ვთქვათ, სიყვარულს. Ну, машин ამას ისე ადრეულ ასაკში, ბავშვობაში, კარგათებში ფრავდი, რომ სიყვარული იყო, მაგრამ შემდეგ უკვე როცა გავიზარდე, მივხვდი, რომ სიყვარულს ვეძებდი. მოხდა ისე, რომ როცა ერთ-ერთი საუბრის დროს ჩემს მშობლებთან ვთქვი, უყოდარა ჩემზე, უბრალოდ ისე ვთქვი, რომ აი ასეთი ამხანაგი მყავს კურსზე და მეცოდება, რადგან ეშინია ოჯახში ამის გამჟღავნების, ხო მამაჩემის რეაქცია პირველი იყო ის, რომ ჩემი შვილი რომ იყოს თავს მოვაჭრიდიო. არ დამკვირვებია ეს რეაქცია, რადგან მე ისე ტრადიციულ და ქართულ ოჯახში გავიზარდე, ძალიან ბევრი მისმოდა კაცობაზე, ქალის პატივისცემაზე, როგორი პატივნაცემი იყო ჩემი დედა, როცა მამაჩემი მისაღებლოს ფეხზე წამომდგარი სვამდა, მაგრამ არ მგონია ეს იყოს მთავარი კრიტერიუმი შეაფასო ადამიანის იდენტობა. მე ასეთი გავჩნდი, ასეთი დავიბადე და რაღაცა წვლილი ამ ყველაფერში ალბათ ჩემს გენეტიკასაც მიუძღვის და ჩემს მშობლებსაც. მიმართ დანაშაულს კი არ ვაბრალებ, უბრალოდ მე თვითონაც ჩემი შინაგანი მოწყობა სხეულის არის აბსოლუტურად სხვანაირი. Ну, შემდეგ იძულებული გავხდი იმისათვის, რომ ოჯახში უფრო დიდი კონფლიქტი არ მომხდარიყო და უფრო მეტად არ გაღებულიყო ჩემი ხედავ მსხვერპლი, გავთხოვილიყავი ჩემი სრული საწინააღმდეგოდ. ეს იყო ჩემთვის ჯოჯოხეთი, ეს იყო ჩემთვის წამება და წამება არის დღემდე, მინდა გითხრათ. უბრალოდ უკვე იცის ჩემმა მეუღლემ ჩემი განსხვავებული ორიენტაციის შესახებ, არა ეხლა, არამედ ძალიან დიდი ხნის წინ გაიგო, როცა პირველი შვილი გავაჩინე მაშინ, და მაშინ იყო სასწაულად, არ ვიცი, ვერ გეტყვით რა გადავიტანე. ფიზიკურად შემეხო, ვიყავი დასახიჩრებული, დაჭრილიც კი, მაგრამ ბავშვის წართმები დამემუქრა და იმდენად შემეშინდა, ვერაფრით ვერ წავედი და ვერსად ვერ განვაცხადე ეს ამბავი. შემდეგ რომ გითხრათ, იძულებით მომიხდა, ისე მომეხადა მეუღლის ვალი რაღაცა პერიოდის შემდეგ და ეს ხდებოდა პერიოდულად ჩემ ცხოვრებაში. იძულებით ვიხდიდი ვალდებულებას მეუღლისას იმ ადამიანთან და იმ ინდივიდთან, ვისი სიყვარულიც არასდროს არ გამაჩნდა და არ შემეძლო შემყარებოდნენ, რომ მე თავად ვიყავი თანასწორი ჩემი მონაცემები და გონებით ამ ადამიანის. და შემდეგ იყო მეორე შვილის გაჩენა, მაშინ უკვე მე ოფიციალურად გამოუცხადე ჩემს მეუღლეს, რომ ამის შემდეგ თუ ის ჩემთან ეცდებოდა ფიზიკურ ძალადობას და სექსუალურად აქტის დამყარებას, მე უკვე წავიდი და განვაცხადდი პოლიციაში, რასაც მოყვა საშინელი რეაქცია. ცემა ჩემი თმები მქონდა თავისთან ამოგლეჯილი, ისეთი მდგომარეობაში ვიყავი, მაგრამ აქაც იყო მომენტი, რომ როგორც კი ხმამაღლა ამას განაცხადებდი, მე შვილებს წამართმევდა და მე რაც მომივიდოდა უკვე ფაქტი იყო, იმიტომ რომ ფიზიკურად აბსოლუტურად დავდომილი ვიყავი. იძულებული გავხდი, რომ გაჩუმებულიყავი. მე არა ვარ ერთადერთი, ვინც ასეთ სიტუაციებში ჩუმდება და მე ძალიან ბევრი ვიცი ჩემნაირი. გაჩუმებული ბჭყალებში განსხვავებული ორიენტაციის ადამიანები, ამ დროში მე და ჩემს მეგობარს მოსვიტყვი, იმიტომ რომ ისე ვერიდები და ძალიან მეშინია იმ ადამიანის სახელის და გვარის და გამჟღავნებაც. მართალი ის დღეს უკვე უცხოეთშია და თავშესაფარი აქვს მოთხოვნი და იმედი მაქვს, რომ ამ ჯოჯოხეთს აღარ დაუბრუნდება.
და მეც რაღაცნაირად, რაღაცნაირად აქედან მისი საშუალებით და წყალობით იქნებდა გავახციო, მომიწევს გაღწევა და წავიდე, მომიწევს გაღწევა და წავიდე. ერთადერთი რაც ჩემთვის ძალიან, ძალიან მტკივნეულია და არ შეიძლება სიკვდილამდე მტკივნეულიც კი ის, რომ ჩემი შვილების დატოვება მომიწევს და ჩემი შვილებისთვის ახსნა, რატომ მივდივარ. მე არ ვიცი რამდენად სწორად მიიღებს მათი ფსიქიკა ამ ყველაფერს და აღიქვამს, მაგრამ ჯობს მე თავად უთხრა ეს ყველაფერი, ვიდრე გაუკუმართებული ინფორმაციის საშუალებით გაიგონ მათი მამისგან. ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი, ჩვენი შეხვედრები ხდებოდა სამსახურში, გავდიოდით ქალაქ გარეთ, როგორც თანამშრომლები, ალაგერტ წოდებული ექსკურსიის მიზეზით. და ეს იყო ჩვენთვის უბედნიერესი საათები, წუთები და წამები. არ ვიცი როგორ აგიხსნათ. შეიძლება ეს არის ყველაზე ურთულესი პროცესი, როცა შენგან განსხვავებულ ადამიანებს უხსნი, გულისხმობ ორიენტაციის ადამიანებს უხსნი, რამდენად ძვირფასია შენთვის ის შენნაირი, შენი ფიზიკური აგებულების მქონე მეორე ადამიანი და რამდენად სასურველი და საყვარელია შენთვის. რა არის ჩემთვის სიყვარული? მიგითხარით, რომ ადამიანცალდა და არ თქონია ამის საშუალება, იძულებით მოხდა ჩემი ქორწინება, შენ გიყვნე ჩემი შვილები, რომლებიც ჩემთვის არიან ცხოვრებაში პირველ რიგში და მე ვეცდები საქართველოდან წავიდე, ვეცდები ეს ჯოჯოხეთი დავტოვო, თუ მომეც ამის საშუალება, თუ დავალაგე ისე, რომ ჩემი შვილები მიხვდნენ ჩემს მიერ გადადგმულ ნაბიჯ შეცდომას, მაგრამ ისინი არ არიან ჩემი შეცდომის შედეგნი, მე ისინი ძალიან მიყვარს და მადგარაში ცხოვრება არ შემიძლია, მაგრამ უბრალოდ მეც ადამიანი ვარ და მეც მინდა, რომ მქონდეს თუ 2, 3, 4, 5 წელი თუნდაც რაღაცას ცხოვრების საშუალება, პირადი ცხოვრების მოწყობის. ძალიან ძალიან მინდა, ძალიან მინდა რაღაცნაირად წავიდე ამ ქვეყნიდან, წავიდე იქ იმ ჩემ სიყვარულთან და იქედან უფრო მეტის გაკეთებას შევძლებ ჩემი შვილებისთვის, ვიდრე აქ, რადგან დღეს მე სახლში არ მძინავს. დღეს სახლს აქვს გვერდით სარდაფის, სადაც მუსავალს იღებენ და ინახავენ და ჩემი ეგრეთ წოდებული მეუღლის გადაწყვეტილებით მძინავს იქ და იქედან დავდივარ სამსახურშიც. სამსახურშიც გაიგეს უკვე, მე არ მსურს და არც არასოდეს დავასახელებ იმ სამსახურს, ად მუშაობ, იმიტომ რომ მესმის მათი, მათ არის მრჩევი, მაგრამ მე მათი მესმის, რომ ჩემნაირი ადამიანები მათთვის წარმოუდგენლად მიუღებელნი არიან. რანაირად საზოგადოება სანამ არ გაიზრდება და ჩვენ არ აღვიქვამს თანასწორ უფლებიანებად და მათ გვერდით არ მოგცემს საშუალებას ცხოვრების, მანამდე სულ იქნება ეს პრობლემები. 5 ივლისს მე გახლდით მიტინგზე, რომელიც უნდა ჩატარებულიყო პრაიმის ეგიდით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს იყო სასაკლაო და იმ სასაკლაოში მოვხვდი მეც. ვიყავი მოწამლული, დასახიჩრებული და სახლში რომ მოვედი, ესე ვთქვათ, დამიმატა კიდე ჩემმა მეუღლემ. მეუღლეს ჭალებს ვხმარობ ყოველთვის, როცა ამ სიტყვას ვიტყვი, იგულისხმებ ჭალები, რადგან ადამიანს უწოდა მეუღლე და მეორე ნახევარი, როცა ძალადობს ის შენზე ყველა მიმართულები და გეუბნება, რომ ის კაცია და შენ ქალი ხარ, მიუხედავად იმისა, რომ არ ხარ ქალი და არ ხარ მის გვერდით, არ გრძნობ ამას თავად და ვალდებული ხარ, ვალდებულიე ხარ გააკეთო ის, რასაც გეტყვის ის, ანუ კაცი. ბოდიშს გიხდით, თავი შეგაწყინეთ ჩემი ისტორიით, მაგრამ მინდოდა ეს ყველაფერი გცოდნოდათ თქვენ და სხვა შემთხვევაში ალბათ უკვე მივარ მისული იმ დონეზე, რომ შესაძლებელია ხმამაღლაც კი განვაცხადო ეს ყველაფერი და მივმართო სახალხო დამცველის აპარატს. მაგრამ კიდე დავკონკრეტებ და გეტყვით, რომ ძალიან მეშინია, ძალიან. მე 5 ივლისს რასაც ვუყურე, როგორ ჩეხდნენ და გულეწავდნენ და შემდეგ უკვე ოჯახში, რასაც
რასაც გადამატანინეს და რასაც დღემდე ვიტან. Რა გითხრათ, ერთი სული მაქვს წავიდა ჩემ სიყვარულთან და რაღაცნაირად მეც შევძლო ადამიანური ცხოვრება. Აქვე მინდა გაბატონო კეთი აღნიშნა უცნობელი და ძალიან მინდა რომ ეს კაფეოთ დაფიქსირდეს. ჩემი ეგრეთ წოდებული მეუღლე სიკვდილით ემუქრება, ემუქრებოდა და დღემდე ემუქრება ჩემს მეგობარს და ჩემს რჩეულს, მოდით ესე ვთქვათ. მხს ახალდაკვარ შეგნებულად ალბათ ხვდებით რომ არ ვასახელებ ბოლომდე. ერთადერთი ვისთანაც მე ამ მომენტისთვის ურთიერთობა მაქვს, ეს არის ჩემი მეგობრის შვილი ელენე და მე და ის ვურთიერთობთ ერთმანეთთან და მისგან ვიგებ მისი დედიკოს ამბებს, რომ ის ამ წუთისთვის თავშესაფრის დადასტურებას ელოდება ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში და შემდეგ უკვე მეც ვეცდები ყოველ შემთხვევაში თუ ცოცხალი დარჩი რომ აუცილებლად წავიდე მასთან და წავიდე ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ გაუსაძლისია ჩვენთვის ამ ქვეყანაში ცხოვრება. მე არავის არ ვეუბნები და ვერავის არ დამაძანებ, რომ გახდეს ჩემნაირი, მოდით ესე ვთქვათ, რაღაც ჩვენ სხვანაირებს გვეძახიან, ჩემნაირი. მე ეს ჩემი მინუსია თუ პლუსია, ასეთი ვარ, ასეთად დავიბადე, ასეთი ბედი მაქვს, ასეთი ჯვარი მომწახმერტვას ატარებელი. ამიტომ ღმერთი რომ ახსენე ხოლმე, ცოტა გამეცნა ღმერთის ხსენებასაც, გვიგრძელავენ სხვათა შორის ჩვენ თურმე არ ვართ ღმერთის შვილები და ჩვენ ყველანი ღმერთის შვილები ვართ და ვინ როგორი ვართ და ვის როგორი ცხოვრება გველოდება არავინ არ ვიცით. ამიტომ მე თავს შევიკავებ მისგან განსაჯო ვინმე, ვით შემზე და ჩვენნაირებზე, ჩვენ უმცირესობებზე ცუდ საუბრობს და ჩაწიხვლით და სიკვდილითაც გვემუქრებიან და არაერთ შემთხვევა იყო როცა ფატალურად დამთავრდა ასეთი მუქარები. ამიტომ იძულებული ვხდები ეს ქვეყანა დავტოვო და წავიდე, იძულებული ვხდები და უცებად წავალ მე ამ ქვეყნიდან, როგორც კი საშუალება მომეცემა. მანამდე კი მინდა ვუთხრა ჩემს მეგობარს მხს, რომ კარგია რომ მოასწროაფეთა წასვლა, თუ რომ უცებად გახდებოდა ის მსხვერპლი ჩემი მეუღლის. მადლობას კი ხდით ყურადღებისთვის, მადლობას უხდი ყველას, ვინც გვერდით მიდგას და მამხნევებს და ჩემთან ერთად ინახავს ამ საიდუმლოს. როცა წავალ აქედან, აუცილებლად წავალ და დავტოვებ ამ ქვეყანას, ამ ჯოჯოხეთს, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი ცხოვრობდეს დედამიწაზე ჯოჯოხეთში და ესე წამებაში, წამების ქვეშ, იმიტომ რომ მე ვარ განსხვავებული ორიენტაციის ადამიანი.